ბარბარობას გამოეწყო და მეგობართან დაბადების დღეზე წავიდა. იქ მიაკითხა, ჩაისვა მანქანაში და მომტაცა. მე-11 კლასში იყო. შუაღამეზე მთვრალი რამდენჯერ მოსულა, იარაღს ვისვრი კარს თუ არ გამიღებდა. იმ დღესვე პროკურატურაშიც წავიდა. თვითონ პოლიციელი იყო და გინდ მიგემართა, გინდ არა, სულ ერთი იყო, არავინ რეაგირებდა. უამრავი ხალხის თვალწინ 5 ტყვია ეს რო. ხატავდა, მღეროდა, სცენაზე გამოდიოდა. თამამი და ძალიან ლამაზი ბავშვი იყო. თინეიჯერობაში სამოდელო კარიერაც დაიწყო. მისი მერეთიც კი გახდა. არა მარტო დედაშვილი, დებიც ვიყავით. ყველაფერს მიყვებოდა. პატარაობიდან ჩამოყალიბებული პიროვნება იყო. ტაძარში დაინახა ბზობის დღესასწაულზე. სალომე მე-10 კლასში იყო. ხშირად მიდიოდა სკოლაში და ძალაუნებურად მასთან ახლოს იყო. ის ურჩევდა მეგობრებს, ვის დალაპარაკებოდა და ვის არა. ასე დაიწყო მათ შორის ურთიერთობა. ბარბარობას გამოეწყო და მეგობართან დაბადების დღეზე წავიდა. იქ მიაკითხა, ჩაისვა მანქანაში და მომტაცა. მე-11 კლასში იყო. ტელეფონში მესმოდა ყვირილი, დამაბრუნე სახლში არ მინდა გათხოვებაო. ვიცოდი ჩემს შვილს უნდოდა სწავლა და კარიერა. საცხოვრობდა არ ვიცოდი, მაგრამ ჩავიცვით და გავიქეცით მე და ჩემი მეუღლე. კითხვა-კითხვით მივაგენით მის ოჯახს. სახლში არ დაგვხვდა. პოლიციაში დავრეკე, მაგრამ თვითონაც პოლიციელი იყო, ამიტომ ვერაფერს გავხდით. დიდხანს ვისხედით მასთან სახლში. ღამის 3 საათზე მოვაყენა მანქანა. სალომე მითხრა არ მოვდივარო. ტირილით წამომიღეს იქიდან. მეც 16 წლის ვიყავი, როცა წამიყვანეს. რადგან გადაწყვიტა დარჩენილიყო, მე მის გადაწყვეტილებას პატივი ვეცი. 2-3 კვირის შემდეგ მასწავლებლისგან გავიგე, რომ სკოლაში სიარული შეუწყვიტავს. შეუთანხმდი, საყიდლებზე წაგიყვან მეთქი. ქერად შეღებილით მით დამხვდა. მივხვდი, რომ იმ სახლში სალომეს საკუთარ მეს უკარგავდნენ. ნელ-ნელა თვითონაც დაიწყო გაზიარება, რომ ამცირებდნენ. ერთ დღესაც დამირეკა ტესტი გავიკეთე და ფეხმძიმედ ვარო. სისხლდენა დასწყებია, ფაქტიურად მუცელი ეშლებოდა. ექიმთან კი არ მიყავდათ. მე წავიყვანე ექიმთან. ნემსები გაუკეთეს და ნაყოფი გადაარჩინეს. იმ დღის მერე სალომე იქ აღარ დაბრუნებულა. ჩემ სახლში ოთახი გავუკეთე. სერგისაც მივეცი შანსი, რომ გადმოსულიყო. თუ მას უნდოდა ბავშვი გაეზარდა და ერთად ყოფილიყვნენ, ჩვენ ხელს არ შევუშლიდით. ხანდახან მოდიოდა, ხშირად არ რჩებოდა. ოღონდ ძალიან ჩხუბობდნენ. შუაღამეზე მთვრალი რამდენჯერ მოსულა, იარაღს ვისვრი კარს თუ არ გამიღებთო. ამასობაში სალომემ დაამთავრა 2 კლასი ერთად და ჩააბარა უნივერსიტეტში. სანდროც გააჩინა. მერე თბილისში გადავიდა სასწავლებლად. ბავშვი მე დამიტოვა. ყოველ კვირაში ჩამოდიოდა. პირველი კურსი რომ დახურა, ფაკულტეტი შეიცვალა. პროკურორობა უნდოდა. მე სულ ვეუბნებოდი მოდელი პროკურორი ვის უნახავს მეთქი. ჩემი თავი მე თუ არ დავიცავი, ხომ ხედავ არავინ მიცავს, პასუხობდა. სერგის თბილისში ყავდა ძმაკაცები. ყველაფერი იცოდა სალომეზე. მე მირეკავდა, რატომ აქ, ამ დროს. არა და ამ პერიოდში საერთოდ ურთიერთობა თითქმის არ ჰქონდათ, მაგრამ ეს მაინც აკონტროლებდა. ერთ დღესაც სტუმრები ყავდა. შემოვიდა სერგი გაღიზიანებული, აგრესიული და სალომეს მუშტი დაარტყა ცხვირში. ბავშვს გაიწია. დედური ინსტინქტი ჩაერთო და მაშინ დარეკა პოლიციაში. სერგის თანდასწრებით გამოვკითხეს, რასაც სალომე უყვებოდა, იმას არ წერდნენ და პირიქით პოლიციელები თვითონ ჰკარნახობდნენ. იმ დღესვე პროკურატურაშიც წავიდა. იქაც დაწერა განცხადება. ბოლოში კი მიაწერა. მე კი ვწერ, მაგრამ შედეგი მაინც არ მოხვებაო. მართლაც პროკურატურას გამოძიება არ დაუწყია. თვითონ პოლიციელი იყო და გინდ მიგემართა, გინდ არა, სულ ერთი იყო, არავინ რეაგირებდა. ერთხელაც პარკში მიუვარდა და შეურაცხყოფა მიაყენა. გენერალურ ინსპექციაში დაურეკავს. მე არც ვიცოდი გენ ინსპექცია საერთოდ თუ არსებობდა. თვითონ უკვე ამ ამბებში გარკვეული იყო. იმ დღეს სალომე ქუთაისში დაიბარეს გენ ინსპექციაში.
უკან რომ დაბრუნდა, სერგიმ პარკში შეიყვანა. ორი ბიჭი ახლდა თან. უამრავი ხალხის თვალწინ 5 ტყვია ეს რომ. პოლიციელი რადგან იყო განცდა მქონდა რომ გირაოთი გამოუშვებდნენ. ეჭვი იმანაც გაამყარა რომ გვითხრეს ფსიქიატრიულ საავადმყოფოში გადავიყვანეთ. თითქოს ამ მომენტში გამოვფხიზლდი. რაიონში ნაკლებად იყო ინფორმაცია. ნათესავს ვთხოვეთ თბილისში დახმარება. მან დამაკავშირა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადვოკატთან. რეალურად, როდესაც ჩვენთან იურისტებთან მოდიან ადამიანები, მათ აქვთ ხოლმე მთელ რიგ შემთხვევებში, უმრავლეს შემთხვევებში დაგვიანებული აქვთ თვითონ რეაგირება. არ უნდათ პოლიციისთვის მიმართვა, არ უნდათ იურისტის ნახვა და შეხვედრა და კონსულტაციის გავლა, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მსხვერპლმა აბსოლუტურად ყველაფერი გააკეთა, რის გაკეთებაც მას შეეძლო. მას მიმართული აქვს პოლიციისთვის არაერთხელ, მას მიმართული აქვს რაიონული პროკურატურისთვის. მას მიმართული აქვს შსს გენერალური ინსპექციისთვის, რომელიც ასე ვთქვათ, პოლიციელების სამსახურებრივ გადაცდომებს სწავლობს, ანუ მეტი ფიზიკურად მსხვერპლს 19 წლის გოგოს, რომელიც იყო წლების განმავლობაში ფიზიკური და ფსიქოლოგიური ძალადობის ქვეშ, შეუძლებელი იყო, რომ რამე გაეკეთებინა. ვერასოდეს მან ეს დახმარება ვერც ერთი სახელმწიფო სტრუქტურისგან ვერ მიიღო. ქუჩაში 5ჯერ ესროლა სამსახურებრივ საშტატო იარაღიდან, ამასაც აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ თავის დროზე, როგორც მინიმუმ, რომ გამოწერილი იყო შემაკავებელი ორდერი ან დამცავი ორდერი, შემაკავებელი ორდერის და დამცავი ორდერის პირობები მთელ რიგ შემთხვევებში ითვალისწინებს იარაღის ტარების აკრძალვას. როგორც მინიმუმ მას ეს იარაღი რომ არ ჰქონოდა, ესეთი ტრაგედია არ მოხდებოდა, ხო? გამომდინარე აქედან ძალიან აშკარა არის აქ სამართალდამცავი ორგანოების ბრალეულობა, გულგრილობა, რამაც გამოიწვია ეს მძიმე შედეგი. სასარჩელო მოთხოვნა იყო მსხვერპლის დედის მორალური ზიანის ანაზღაურება, თავისი მხრივ მორალური ზიანის ანაზღაურება რომ დაკმაყოფილდეს, უნდა იყოს მთელი რიგი წინაპირობების სახეზე. მათ შორის მიზეზობრივი კავშირი მოპასუხის ამ შემთხვევაში სამართალდამცავი ორგანოების ქმედებას და დამდგარ შედეგს შორის. შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა იყვნენ თანამოპასუხეები და ჩვენ ვდაობდით იმასთან დაკავშირებით, რომ მათ ორივეს ჰქონდათ თავიანთი წილი პასუხისმგებლობა ამ საქმეში. არა მხოლოდ შსს-ს, არა მხოლოდ პროკურატურას ცალ-ცალკე, არამედ ერთად. სასამართლომ თქვა, რომ სახელმწიფოს პოზიტიური ვალდებულებები ამ შემთხვევაში არ შესრულდა, მათ არ გააკეთეს არაფერი, რაც ევალებოდათ. და მიიჩნია, რომ ამ შემთხვევაში ორივე ორგანო თანაბრად პასუხისმგებელია იმ მიყენებული ზიანისთვის, რომელიც მიადგა მსხვერპლის დედას. ამ საქმის პრეცედენტულობა გამოიხატება ორი მიმართულებით. ეს იყო ერთ-ერთი პირველი საქმე, როდესაც სასამართლომ მოსარჩელეს დაუკმაყოფილა მორალური ზიანის ანაზღაურება ოჯახის წევრის გარდაცვალების გამო. და ეს იყო ერთ-ერთი პირველი საქმე, როდესაც დადგინდა არა კერძო ადამიანის, ანუ დამნაშავის, არამედ სახელმწიფოს, როგორც პოზიტიური ვალდებულებების მქონე სტრუქტურის პასუხისმგებლობა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი მანკიერი პრაქტიკაა, ჩვენი სასამართლოში ჯერ კიდევ ამ დრომდე, რომ მორალური ზიანის ოდენობა დაკმაყოფილებული არის ხოლმე ძალიან ნაკლები და ეს იყო ამ კონკრეტულ შემთხვევაში 20,000 ლარი. გარკვეულ დონეზე მაინც სამართლიანობის შეგრძნებისთვის და ბუნებრივია ეს ოდენობა არ იყო საკმარისი და ახლაც არ ვფიქრობთ, რომ საკმარისი. 11 წელი მიუსაჯეს. ბავშვი სანდრო ჩემთან დარჩა. მე ვზრდი გაჩენის დღიდან და მე მეძახის დედას. იცის რომ მამა პოლიციელი იყო და დედა მოუკლა. ფსიქოლოგისგან გავიგე რომ ყველაფერი ცოდნია. მამობის ჩამორთმევაზე საბუთები შეტანილი მაქვს. ჯერჯერობით არავინ რეაგირებს.